გადაწყდა თუ არა თავდაცვის სფეროში დაგეგმილი საკონსტიტუციო ცვლილებები უშრობის საბჭოს მდივნის მოადგილის თანამდებობიდან წასვლის მიზეზი. რა უთანხმოებაზე საუბრობს ლევან ბოძაშვილი და რას აცხადებს უშრობის საბჭოს მდივანი, რომელიც დღეს პარლამენტში სწორედ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას ესწრება თავდაცვისა და უშრობის კომიტეტში. ჩვენი კორესპონდენტი გიორგი კიკაბიძე საუბრა დავით რაქუიაშვილს და ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩაგვრთვება. დიახუშიშობის საბჭოს მდივანმა დავით რაქუიაშვილმა უპირველეს ყოვლისა ისაუბრა ლევან ბოძაშვილის თანამდებობიდან წასვლაზე, როგორც რაქუიაშვილი ჟურნალისტებთან საუბრისას აცხადებს, ეს იყო იძულებითი ქმედება. ასევე დავით რაქუიაშვილი აცხადებს, რომ ლევან ბოძაშვილი მათაპარაჩი 2 წლის განმავლობაში მუშაობდა და ის იყო კვალიფიციური იურისტი. ასევე დავით რაქუიაშვილი ჟურნალისტებთან საუბრისას აცხადებს, რომ ლევან ბოძაშვილი მუდმივად აფიქსირებდა მკაფიოდ და ნაცვლად საკუთარ პოზიციას კრიტიკულ მოსაზრებებს საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, როგორც ადგილ ლობრი დონეზე, ასევე საერთაშორისო ტრიბუნაზე და მისთვის გაუკვეველია ის განცხადებები, რასაც და რომელ განცხადებასაც აკეთებს ლევან ბოძაშვილი. ლევანი მუშაობს უშრობის საბჭოს აპარატში უკვე 2 წელია. ის როგორც კვალიფიცირებული იურისტი ძალიან აქტიურად იყო ჩართული იმ პოზიციების შემუშავებაში და გაჟღერებაში, რომელიც ჩვენ გაგვაჩნდა საკონსტიტუციო ცვლილებებთან მიმართებაში. სხვა ვერაფრით ვერ ვსნით მის ამ ნაბიჯს თუ არა იძულებულ მედებას, რომელიც ამ კარიერული ნაბიჯის სანაცვლოდ მოუწევს, რომ გააკეთოს ძალიან სამწუხარო ეს ფაქტი. საჯარო პირებს, განსაკუთრებით მომავალ ოჩებს, არ უნდა უწევდეთ ასეთი პოლიტიკური განცხადებების კეთება. ამ წუთებში თავდაცვისა და უშიშობის კომიტეტის სხდომაზე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე სტუმრებს აცნობს იმ ცვლილებებს, რაც ქვეყნის მთავარ კანონში უნდა განხორციელდეს თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით. უშიშობის საბჭოს მდივანი დავით რაქუიაშვილი ჟურნალისტებთან საუბრისას აცხადებს, რომ ეს თუ ეს ცვლილებები იქნება მიღებული, ეს იქნება საზიანო, რადგან საქართველოს ეყოლება ფიქტიური მთავარსარდალი და ასევე უსაფრთხოების სისტემა ჩამოიშრება დავით რაქუიაშვილს. იმედი აქვს, რომ საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატები ამ ცვლილებებს, რომელიც მართლმადიდებელი პარტიამ შემუშავა, ხარს არ დაუჭერენ. კლიანობაში შემოთავაზებული ცვლილებები ფაქტიურად ეროვნული უსაფრთხოების სისტემას გამოშიგნავს, არქიტექტურას ასუსტებს. ესე როგორც უშრობის საბჭო, როგორც მუდმივ მოქმედი საკონსულტაციო ორგანო, ეს არის სამოქალაქო დემოკრატიული კონტროლის საკითხები, ეს არის ფიქტიური მთავარსარდალი და სხვა მრავალი საკითხი, რომელიც ერთი ამბობ მასშია და ამ მის ერთობლიობა გვაძლევს შესუსტებულ ეროვნულ უსაფრთხოებას, შესუსტებულ თავდაცვის უნარიანობას. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აი ამ ცვლილებების განხორციელებიდან თავს შეიკავებს პარლამენტი. მართველი პარტიის მიერ შემუშავებულ დოკუმენტს საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით აფასებენ ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლები, პარლამენტის ფრაქცია ევროპული საქართველოს წარმომადგენელი სერგი კაპანაძე ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნავს, რომ ეს დოკუმენტი ისე იქნა მიღებული, რომ ამ პროცესში არავინ არ იყო ჩართული და საბოლოოდ ეს ცვლილებები ემსახურება მხოლოდ ვიწრო პარტიულ ინტერესებს. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, პარტიაში აცხადებენ, რომ ეს ცვლილებები ამ ცვლილებების განხილვა უნდა მომხდარიყო ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ორგანიზაციასთან, ნატოს წარმომადგენლებთან და საბოლოოდ იქნებოდა შეჯერებული პოზიცია ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. ასევე კრიტიკულია საკუთარ პოზიციებში და შეფასებებში ექსპერტი ბათუ ქუთელია, აღნიშნავს, რომ ეს ცვლილებები თუ იქნება მიღებული, უფლებამოსილება საერთოდ ჩამოეშრება საქართველოს პრეზიდენტს და ასევე უსაფრთხოების სისტემა იქნება კითხვის ნიშნის ქვეშ. ასევე განცხადება გააკეთა თავდაცვისა და უშიშობის კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი სესიაშვილი, აცხადებს, რომ ამჟამად უშიშრობის საბჭო არის სათათბირო ოთახი და ის საჭიროებს რეორგანიზაციას და ეს გადაწყვეტილებები, რომელიც მართლმადიდებელი პარტიამ შეუმუშავა და ის დოკუმენტი, რასაც ისინი წარადგენენ ამ წუთებში თავდაცვისა და უშიშრობის კომიტეტზე, არ არის ვიწრო კონკრეტულ პარტიაზე მორგებული კონკრეტული ადამიანის მისამართით. ისე იქნა შემუშავებული ეს თავი თავდაცვისა და უსაფრთხოების, რომ არც ერთი ადამიანი, რომელიც მუშაობს ამ თემებზე საქართველოს ფარგლებში, არ ყოფილა ჩართული. უშიშრობის საბჭო იკარგება როგორც მთავარი დაკოორდინებული ორგანო. პრეზიდენტს ეკარგება ფუნქციები უსაფრთხოების სფეროში, ომის დროს მას გარკვეული ფუნქციები გააჩნია, მაგრამ რეალურად არის პრემიერ-მინისტრის როლის, ასე ვთქვათ, შემსრულებელი. ამოვიცხავ აიმე ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებს ნებისმიერი ძალის მხრიდან. დღევანდელი ეროვნული უშიშრობის საბჭო ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სათათბირო ორგანო. მეტი არა. პრეზიდენტს
რჩება ყველა ის უფლებამოსილება, რაც აქამდე ჰქონდა და თავისთავად ხადია მთავრობას თავისი წილი პასუხისგებლობა. ამიტომ შემოთავაზებული ეროვნული უშრები საბჭოს არსებობა წყვეს ქვეყნის თავდაცვიანობას, აი არ ვიცი, სცილდება ყველანაირ ჯანსაღ და საღაზრობა. თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ სიტუაციაში, სადაც სხვადასხვა კრიზისის პირობებში შეიძლება შეიქმნას პარალელური სტრუქტურები კრიზისის მენეჯმენტისთვის, რაც თავისთავად საფრთხეს შეუქმნის სახელმწიფო უსაფრთხოებას. მაჩნია, რომ კონსტიტუციის პროექტი უნდა, ასე ვთქვათ, გაევლოთ კონსულტაცია ამ პროექტზე ნატოს შესაბამის სტრუქტურებთან, იმისთვის, რომ ჩვენ მოგვესმინა არა მხოლოდ ვენეციის კომისიის დასკვნა, არამედ ნატოს დასკვნაც. არ არის ფართო კონსენსუსი, საზოგადოებრივი კონსენსუსი, თუ რა ტიპის კონსტიტუცია უნდა ქონდეს, რა ტიპის სახელმწიფო მოწყობა უნდა ქონდეს და უშიშროების უსაფრთხოების საკითხებში როგორ უნდა უზრუნველყოს ქვეყანამ ამ კონსტიტუციით უსაფრთხოება. ინსტიტუციურად აღრეული არის ფუნქციები, მოვალეობები, პასუხისგებლობები, აბსოლუტურად დაუბალანსებელი არის ეს ყველა კომპონენტი და აქედან გამომდინარე ინსტიტუციური გადაწყვეტილების მექანიზმი ვერ უზრუნველყოს მუდმივი საფრთხეების ქვეშ მყოფი საქართველოს უსაფრთხოება. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ამწუთებშიც აცნობს მოწვეულ სტუმრებს თავდაცვისა და უშიშრობის კომიტეტის სხდომაზე იმ ცვლილებებს, რაც ქვეყნის მთავარ კანონში უნდა განხორციელდეს თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით. მე გეტყვით, რომ მართველი პარტია ვენეციის კომისიის დასკვნის, შენიშვნების და რეკომენდაციის მოლოდინშია, რომელიც 16 ივნის გამოქვეყნება, საბოლოოდ კი ის ცვლილებები, რომელიც ქვეყნის მთავარ კანონში უნდა განხორციელდეს, საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატებმა საშემოდგომო სესიაზე უნდა დაამტკიცონ.